დავიწყოთ ჩვენი ჩართვა ნელ-ნელა. გამარჯობა მეგობრებო, გელოდებით, შემობრძანდით ჩვენს დღევანდელ ლაივზე. როგორც იქნა ორი თვეა ვაპირებ, ვემზადები, მასალას ვამზადებ და აი დადგა ის შვენიერი დღე, როდესაც შემიძლია რომ ასე მომზადებულად და ომახიანად განვაცხადო რომ დიახ, დღეს ძალიან მაგარ ინფორმაციას გაგიზიარებთ. ესე იგი, ჯადო, წყევლა, გათვალვა, ენერგოვამპირიზმი, დაპროგრამება, შესახლებულები, ეს ყველაფერი არის ენერგოინფორმაციული ზემოქმედება, რასაკვირველია ეს არის ნეგატიური დამაზიანებელი ზემოქმედება და სწორედ აი ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს. მე თან აქ მაქვს ჩემი კომპიუტერი, იმიტომ რომ ცოტა შორს ვძივარ ეკრანიდან და თანაც მოგეხსენებათ სათვალე მჭირდება რომ კარგად დავინახო ახლოს და შესაბამისად აქედან წავიკითხავ ხოლმე თქვენს კომენტარებს და პლუს პატარა შპარგალკაც აქ მაქვს რომ ყველაფერი გითხრათ და არაფერი არ გამომრჩეს. ველოდები თქვენს კომენტარებს როგორ ჩანს როგორ ისმის 0-დან 10-მდე შეაფასეთ რომ ვიცოდე რომ ტყუილად არ ვსაუბრობ. ვხედავ 10, მადლობა ჩემო ძვირფასებო, ძალიან კარგი და მოდი მომწერეთ ვინ რომელი ქვეყნიდან, რომელი ქალაქიდან, რომელი დასახლებული პუნქტიდან გვერდთვებით, მისმენთ, მიყურებთ. მე მოგეხსენებათ ამ წუთას ვიმყოფები ბალიზე, ჯერჯერობით აქ ვრჩები, აგერ უკვე მეოთხე თვეა აქ ვარ. ცხელა აქ რა თქმა უნდა, მაგრამ მე მიყვარს ზამთარში, როდესაც ცხელა. კითხულობ, მოდი. ვხედავ თბილისი, გორი, ჩემი მშობლიური გორი, დიდი მოკითხვა გორს. ათენი, ნიუ-იორკი, იტალია, თურქეთსაც ვხედავ. დიდი გეოგრაფია გვაქვს. მადლობა, უდიდესი მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენი ყურადღებისათვის და იმისათვის, რომ ამ კვირა საღამოს ჩემთვის გამოყავით დრო და ესწრებით ჩემს ლაივს. და ჩემი თხოვნა იქნება, რომ გააზიაროთ, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო ინფორმაციაა და ძალიან სულ სხვა კუთხით შეგახედებთ ამ თემას. და მოდი დავიწყოთ, აბა, მზად ხართ? პლუსები ჩატში თუ მზად ხართ? კომენტარებში. ოკეი, ვხედავ პლუსებს. შვენიერი, დავიწყოთ მაშინ. და პირველ რიგში ეგრევე კრიტიკოსებს მინდა ვუთხრა, რომ წერენ ხოლმე, რომ აი მე 21 საუკუნეში რა ჯადოზე გველაპარაკებით, ჩემი ისინი დაგანახოთ თან. თან ზუსტად ჩემი სპილუკას ფონზე არ შემეძლეს სპილო არ გამომეჩინა და არ დამეფიქსირებინა ჩვენს მაშინ ჟამთაღწერვის ვიდეოებში და სპილოსაც აქეთ ცისფერია, აქეთ სტაფილოსფერი და რაღაცნაირად აღმოჩნდა რომ ასეთნაირად გავიკეთე მეც საყურეებით და ერთი სიტყვით ძალიან მომწონს ჩემი სპილოც და ჩემი საყურეებიც თქვენ როგორ მოგწოთ და გაგეპრანჭოთ. რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ გოგოებად ვრჩებით ყოველთვის. თუნდაც მასწავლებლობდეთ, თუნდაც ფსიქოლოგობდეთ, თუნდაც ინჟინერობდეთ, ხო? ქალია და ამაშია მისი ხიბლი და ეშხი ჩემი აზრით. ხო, რა უნდა მეთქვა? რომ არის რომ 21 საუკუნე და რა ჯადოზია ლაპარაკი და არსებობს თუ არ არსებობს და ასე შემდეგ. ცოტა მიკვირს ხოლმე ასეთი ადამიანების მიდგომა ამ საკითხის მიმართ, იმიტომ რომ მკითხო ღმერთის წამთ. ქრისტიანები არიან, ღმერთს აღიარებენ, რელიგიას აღიარებენ ეს ადამიანები და შესაბამისად თუ კი ქრისტიანულ ან ნებისმიერ სხვა რელიგიაში ხარ, იქაც დაახლოებით იგივე მოცემულობაა, ხო? გწამს ღმერთის. რელიგია გეუბნება, რომ არსებობს ბოროტი ძალები, ეშმაკის სახით და ეს ბოროტი ძალებიც წარმოდგენილი არის ჩვენს ცხოვრებაში და შესაბამისად მაშინ რაღაცომ გიკვირთ, რომ აი ყველა ეს ნეგატიური ზემოქმედება, რასაც ვახსენებ და რაზეც ვილაპარაკებთ ჩვენ ჩაშლილად, რომ ისიც არსებობს. რა თქმა უნდა, ისიც არსებობს, ხო? თვითონ
რელიგიური პარადიგმა ამას გვეუბნება. შესაბამისად, თქვენი კითხვა ძვირფასო კრიტიკოსებო, ცოტა უადგილოა. ვხედავ პლუსებს ჩატში, მადლობა და მოდი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ პირადად, აი თქვენ ყოველ თქვენთაგანს მოგმართავთ, აი შენ, ჩემო ძვირფასო მაყურებელო. გეშინია რომ ვინმემ ჯადო არ გაგიკეთოს, ან არ დაგწყევლოს, ან არ დაგავამპიროს, თუ არ გეშინია. და თუ გეშინია, დაწერე რატომ გეშინია, თუ არ გეშინია, მოდი ისიც დამიწერე რატომ არ გეშინია. კარგი? მე კიდე ჩემს აზრს გაგიზიარებთ ამასობაში, სანამ თქვენს კომენტარებს ველოდები. უყურეთ, რატომ გვეშინია? გვეშინია იმიტომ, რომ არ ვიცით ეს რა არის, რეალურად. რა არის? როგორ დავიცვათ ამისაგან თავი, როგორ მოქმედებს შენზე, თუ არ მოქმედებს, რა მოქმედებს, რა არ მოქმედებს, თუ იქნებ იმუნიტეტი გაქვს, ან თუ არსებობს საერთოდ ეს იმუნიტეტი, თუ არსებობს, როგორ გაიძლიერო და გამოიმუშაო ეს იმუნიტეტი, ხო? ამ ყველაფერზე კიდევ ერთხელ კარგად დაწვრილებით ვისაუბრებთ. და ჩემი თხოვნა რომ გააზიაროთ ეს ვიდეო კიდევ ერთხელ და აქვე გეტყვით რომ მოცემული ლაივი დასრულებიდან ალბათ სადღაც საათნახევარი გაგრძელდება, გააჩნია თქვენს კითხვებს და ჩვენს ურთიერთქმედებას, ხომ? და დასრულებიდან მხოლოდ 1 საათის განმავლობაში იქნება ხელმისაწვდომი. ჩანაწერი არ დარჩება. ასე რომ თუ კი ეს თემა გაინტერესებთ, დარჩით აი ახლა ამ წუთას და მიიღეთ ის რისი მიღებაც გინდათ, არ გადადოთ სამომავლოდ, იმიტომ რომ რეალურად თავად ცხოვრებაც ასე არის მოწყობილი, ხომ? რომ გთავაზობს რაღაცას, იქნება ეს ცოდნა, იქნება ეს შანსი, იქნება ეს შესაძლებლობა და თუ კი შენ იმ წუთას არ გამოიყენე და გონია რომ მერე გამოვიყენებ, მერე ჩაივლის წყალი და ვეღარ გამოიყენებ. ამიტომ ახლა მიიღე ის რისი მიღებაც გნებავთ. ოკეი, მოდი წავიკითხავ ნათიას კომენტარს. ნათია გვწერს, რომ ენერგოვამპირიზმი არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანმა ვერ მიიღო ენერგია მოცემულ მომენტში და ცდილობს მიიღოს სხვა ადამიანიდან, ჩემი აზრით ხშირია გაუცნობიერებელი ენერგოვამპირიზმი. აბსოლუტურად გეთანხმები ნათი ძვირფასო. ესე იგი ისევ ნათია გვწერს, ჯადო არის, როდესაც ადამიანს უნდა გავლენის მოხდენა მეორე ადამიანზე ნეგატიურ ჭრილში. ასევე ვითომ და საკუთარი ბედნიერებისთვის, როდესაც შესაყვარებლად უკეთებენ. კი ბატონო, მეორე ადამიანზე ზემოქმედებაა ჯადო, მიზანმიმართული, თუ კი გათვალვა შეიძლება იყოს გაუცნობიერებელი, ჯადო ძალიან კარგად გაცნობიერებული და ძალიან კარგად მიზანმიმართულია და ვინც აკეთებს, დამკვეთი ვინც არის და მჩხიბავი ვინც არის, ორივემ ძალიან კარგად იციან, რასაც აკეთებენ და ამაზე დაწვრილებით გელაპარაკებით მერე. და ესე იგი მესამე კომენტარიც, ნათი მადლობა ასეთი აქტიურობისათვის, იმიტომ ეშინიათ ადამიანებს ჯადოსცი და ენერგოვამპირიზმის, რომ არ აქვთ ცოდნა ამ ყველაფრის შესახებ და ენერგეტიკული მყარი საზღვრები, რომ არ იმოქმედოს ამ ჯადომ და ენერგოვამპირიზმა შენზე. კი, ნათი, კი. მართალი ხარ, 100%-ით გეთანხმებით და გამოვარკვიოთ, მოდი ნაბიჯ თუ რა არის ეს. მზად ხართ? პლუსები ჩატში. ხედავ პლუსებს ჩატში და დავიწყოთ. მაშასე, ენერგოინფორმაციული ზემოქმედება, ანუ ენერგოინფორმაციული ზიანი. თვითონ სიტყვა გვეუბნება, რომ რაც არის და როგორც არის, არა, ანუ ენერგეტიკული და ინფორმაციული, ანუ ერთი ადამიანი მეორეზე მოქმედებს ენერგეტიკულად და ინფორმაციულად. და როგორ ხდება, რაზე მოქმედებს, ხო? ეს არის ზემოქმედება ჩვენს ეთერულ და ასტრალურ დონეზე. ინფორმაციით და ენერგიით ზემოქმედება. რა არის გათვალვა?
ხო? და რა დონეზე, რა შემთხვევაში ასტრალია ჩართული, რა შემთხვევაში ეთერია ჩართული, ამაზეც დეტალურად გეტყვით. ესე იგი, რა არის გათვალვა? უყურეთ, გათვალვა ძირითადად არის გაუაზრებელი ზემოქმედება, გამთვალავის მხრიდან, რა თქმა უნდა, და ხდება ეს ნეგატიური ზემოქმედება რის ხარჯზე, როგორ ფიქრობთ, აი გაუცნობიერებლად ერთმა მეორე გათვალა. რატომ? როგორ გათვალვა? რამ გამოიწვია ეს? ყოველთვის გთვალავს, ხო? ეს გამთვალავი რა ემოცია არის, ხო? დაფიქრდით, აბა რა ემოციაა? აგერ მოდი წავიკითხავ. ნინო გწერს, რომ ეს არის შური. დიახ, ნინო, აბსოლუტურად სწორი ხართ. ეს არის შური და ასევე ეს არის ნებისმიერი უარყოფითი ემოცია, ну, ძირითადად აგრესია, ბრაზი, შური. სწორია. და როგორ ხდება? როგორ ხდება ეს გათვალვა? ანუ უყურეთ, გამთვალავი განიცდის აგრესიას, ბრაზს, ზს, შურს, ხომ? იმ ადამიანის მიმართ, ან შეიძლება იმ კონკრეტული ადამიანის მიმართ არა, მაგრამ ну, შურს კონკრეტულის მიმართ, როგორც წესი განვიცდით, მაგრამ ბრაზი და აგრესია და მრისხანება შეიძლება ისე რაღაცა სხვამ გამოიწვია შენში და ესეთი აბობოქრებული ხარ და ამ დროს ვიღაცა შემოგეჭეხა და და შენ დაუნებურად იმაზე რაღაცნაირად იმოქმედე ენერგეტიკულად. ასეც ხდება ხოლმე, ხო და ეს შეიძლება ნებისმიერ ჩვენთაგანს დაემართოს, ალბათ მოგვსვლია კიდეც, ხო? უნებლიეთ, ისე ვამბობ, რომ უნებლიეთ, ხო? და რა ხდება ამ დროს? მიდიხარ დაუბნები ხოლმე გაგთვალო. ეხლა გთვალავ, აბა გრძნობ. არა, რა თქმა უნდა, ასე არ ხდება. ხდება ის, რომ ან მზერა ესროლე შესაბამისი, ან სიტყვა უთხარი, ხო? შესაბამისი რაღაცა, ესეთი. და ეს არის ზემოქმედება ადამიანის ენერგეტიკაზე, ანუ მის ეთერულ სხეულზე, დაწვრილებით გეტყვით ჩვენს 7 ნატიფ სხეულზე, იმიტომ რომ უშუალო კავშირში არის აი ამ ჯადო-მადოს თემასთან, ხომ? და რა ხდება? ესე იგი, ეს არის ზემოქმედება, ერთგვარი დაბომბვა ჩვენი ეთერული სხეულისა, ანუ ჩვენი ენერგეტიკისა და უყურეთ, თან აი ასეთი ზემოქმედება, ხომ? ხო გეუბნები, ყველაზე ხდება და შესაძლებელია ყველას მხრიდან მოხდეს, რაც არ უნდა კარგი და ნათელი ადამიანი იყოს, ის ხანდახან არის ცუთხასიათზე, ის ხანდახან განიცდის ბრაზს, მრისხანებას, შურსაც, ხომ? და ამის შედეგად შეიძლება ეს მოხდეს. მაგრამ ეს არ არის ძლიერი ზემოქმედება და 5 წუთში ფაქტობრივად, ესე იგი, ეს დაიბომბა შენი ეთერული სხეული, მაგრამ აქვე უცებ თვითონვე აღედგინა თუ კი ჯანსაღი ეთერული სხეული გაქვს და ნორმალური, არ ვამბობ, არიქა ძლიერი ენერგეტიკა. ნორმალური ენერგეტიკა თუ გაქვს, ხო, იქვე აღედგინა თავისი თავი შენმა ეთერულმა სხეულმა. ბევრი დაგჭირდეს წყლის გადავლება მაგალითად და მე მახსოვს ბავშვობაში, აი განსაკუთრებით მაკუნი მყავდა პატარა, ჩემი მარიამი და სადღაც ვიყავით გასულები, მაშინ მე თვითონაც პატარა ვიყავი, მოგეხსენება, 17 წლის ვიყავი და ეხლა დიდად რაიმე მცოდნა მქონდა და ან ჩემი ენერგეტიკა, როგორი ძლიერი იყო თქო, მოგატყუებ ხო, როცა დედის ენერგეტიკა ძლიერია, თავისთავად დაიცავს ის ბავშვს და დაეხმარება ენერგეტიკის აღდგენაში. იმიტომ რომ მაგალითად დავითთან ესეთი რაღაცა არ გქონია უკვე გააზრებულ ასაკში შემეძინა დავითი. უკვე ვიყავი 33-ის ვიყავი. მარიამ კიდე 17-ისა. და გასულები ვიყავით სტუმრად და რომ მოვბრუნდით ეს ბავშვი ჩხავის არ ჩერდება, ჩხავის და დედის მხრიდან ჩემი ძვირფასი ბებია, პაპი და ლოლა იცოდა ხოლმე რაღაც ესეთი შელოცები და ისინი და მოიდგინე ბავშვი გათვალეს მეუბნება და გამომართო ესე იგი რაღაცა წყლით პირი ჩამოვბანა რაღაც შელოცები თქვა და ბავშვი დამშვიდდა იმ წუთასვე, ხო? მიდი და თქვი რომ მართლა არ იყო რაღაცა ზემოქმედება, ხო?
ოკეი, ეს არის გათვალვა, ისა ხო, გათვალვა და ვიცით რომ გათვალვა არის ერთი ადამიანიდან მეორეს მხრივ ძირითადად გაუაზრებელი და გათვალვას ჩვენ მით უმეტეს დასრული ადამიანები ძალიან იოლად ვუმკლავდებით. ეს გასაგებია, ხომ, გათვალვასთან დაკავშირებით და ამიტომ არ გეშინოდეთ გათვალვის, ოკეი, რა მოხდა? It's okay. ვიღაცას რაღაც ემოცია აქვს, შენს მიმართ თუ ზოგადად, მაგიტომ ცუდი თვალით შემოგხედა, მე რა, ოკეი, შენი ეთერი გაიძლიერე და როგორ გაიძლიერო, ამაზე ბოლოში ვილაპარაკებთ. პლუსები თუ გასაგებია და გადავიდეთ ენერგოვამპირიზმზე. მაშასე, ენერგოვამპირიზმი. ენერგოვამპირიზმიც ასევე მოქმედებს ეთერულ და ასტრალურ სხეულზე. მაგრამ უფრო ძლიერი ზემოქმედებაა. ძლიერი ან თავისი ინტენსივობით, ხომ? იმიტომ რომ გათვალვა, ოკეი, შემოგხედა, გაიხედა, რამდენი ხომ უნდა გაგხრიტოს, ხო, ესეზე მისავით. სვარკა როგორ არის ქართულად. ხო და ენერგოვამპირიზმი უფრო ძლიერი ზემოქმედებაა. ან დროში გაწელილი, ხომ? ან ინტენსიურია, ხო? და აქ უკვე კონკრეტულად ადამიანს აქვს შენსადმი ბრაზი და შური და ის კონკრეტულად ცდილობს მიზანმიმართულად რომ შენ გამოგიყვანოს მდგომარეობიდან. რა მდგომარეობიდან? მდგომარეობიდან გამომიყვანა, წყობრიდან გამომიყვანა, რომ ვამბობთ ხოლმე, ხო? რას ნიშნავს ეს? რომ შენ იყავი რაღაცა შენ ნორმალურ დაბალანსებულ მდგომარეობაში და ვიღაცამ იჩალიჩა სპეციალურად გიკლიტინა, გიჩხიკინა, რომ გამოსულიყავი მდგომარეობიდან, ანუ ემოციები გამოგეხატა, ხო? ან გაბრაზება, ან რა ვიცი, ტირილი, ან ყვირილი, ან რაღაცა სპეციალურად გეჩალიჩა ადამიანი, ან გაგაქციოს, ან შეგაშინოს, ხო? ესე იგი, ზოგადად ჩემო ძვირფასებო, იცოდეთ რომ ხანდახან ეს ძალიან გააზრებული და ხილული არის ხოლმე, ხო, რომ ადამიანი რაღაცას გეშპილკავებას ვეძახი მე ამას, რომ გამოგიყვანოს ემოციებზე, გაგაბრაზოს, ან დაგამციროს, ან რაღაც მსგავსი, ხო და ეს ენერგოვამპირიზმია. მაგრამ შეიძლება მოხდეს ისე, რომ არ იყოს ეს სიტყვიერი ზემოქმედება, მაგრამ უყურე, შენ თუ უმიზეზოდ გაგიფუჭდა ხასიათი, გაგიფუჭდა მდგომარეობა. ესე იგი, მაშინ რაღაცა მსგავს ზემოქმედებას აქვს ადგილი. ანუ არაფერი არ არის მიზეზი, ვერ ხვდები, მაგრამ გაგიფუჭდა, ხო, დაგიდაბლდა განწყობა, ან ცუდად ხარ ფიზიკურად. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იყო ყურადღებით საკუთარი თავის მიმართ და გაეცალო ამ ზემოქმედებას, ან თავი დაიცვა ამ ზემოქმედებისგან, იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენი შინაგანი ხმა გვეუბნება, რომ აქ არ დარჩე ამ კომპანიაში, ამ ადამიანთან არ დარჩე, ამ ადგილში არ დარჩე, გაეცალე, მაგრამ ანუ ჩვენი თვითგადარჩენის ინსტინქტი ამაზე მიგვანიშნებს ყოველთვის. მაგრამ შენ არ იმჩნევ. რატო არ იმჩნევ? ეს მეორე საკითხია და ამაში სპეციალურ პრაქტიკულ დავალებას მოგცემთ ბოლოში, დარჩით ბოლომდე. და უყურეთ რა ხდება, როდესაც არ იმჩნევ და რჩები ამ ზემოქმედების ქვეშ, მაშინ ავადდები. და გაინტერესებთ, რატომ ვრჩებით ხოლმე ამ მდგომარეობაში, აბა ველი თქვენს პლუსებს თუ გაინტერესებთ, განვაგრძობ. ანუ რა გაიძულებს, ხედავ პლუსებს, რა გაიძულებს, რომ შენი შინაგანი ხმა გეუბნება, რომ არა, აქ არ ღირს ყოფნა, ეს ადამიანი არ არის შენთვის სასიკეთო ადამიანი, ეს მოცემულობა არ არის შენთვის სასიკეთო, იქნება ეს პიროვნება, იქნება ეს ადგილი, ადგილებსაც ზოგს ისეთი საზღარი ენერგეტიკა აქვს. შეიძლება იყოს რაღაცა კომპანია, რაღაცა საქმიანობა, კონკრეტული პირი, ხომ? და იცი რომ ეს შენთვის საზიანოა, მაგრამ რჩები აქ. როგორ ფიქრობ, რა გაიძულებს რომ აქ დარჩე? აბა, რას ფიქრობთ, მომწერეთ.
ეს არის შემოძვერი ფასება, იცით რა? ში. ანუ ასტრალზე რომ გეუბნებით, ხომ? რა არის ასტრალი? ასტრალი ეს არის ჩვენი ემოციონალური სფერო, ემოციონალურ სხეულს ეძახიან ასევე, ხომ? ჩვენი ემოციების ენერგეტიკა, შეიძლება ასე დაერქვას. ზოგადად მოდი გეტყვით 7 სხეულის შესახებ, ხომ? არ მინდა სათვალე კითხულობ მივეჩვიე რომ გავიკეთო. ესე იგი უყურეთ ჩვენი 7 ენერგეტიკული სხეული, ეს არის 7 ნატიფი სხეულის თეორია. რეალურად ნატიფი 6-ია, იმიტომ რომ პირველი არის ჩვენი რეალური ფიზიკური სხეული, ხომ? და ის მატერიალურია და ფიზიკურია და არა ნატიფი. ნატიფ სხეულებს რასაც ეწოდება, ეს არის ჩვენი უხილავი სხეულები, სწორედ და ამიტომაც ქვია ნატიფი. რუსულად ტონკი ეწილა, ხომ? ანუ ის რაც ეს ხელს ვერ მოკიდებ, მაგრამ ის რაც არსებობს. ესე იგი, ეს პირველი დავიმახსოვრეთ, ხომ? ეს არის ჩვენი ფიზიკური სხეული, მეორე ეს არის ჩვენი ეთერული სხეული, ანუ ჩვენი ენერგეტიკა. უბრალოდ ცხოვრებისეული ენერგეტიკა, სიცოცხლის ენერგეტიკა, ხო? მესამე ეს არის ასტრალური სხეული, ანუ ჩვენი ემოციათა სფერო, ჩვენი ემოციონალური ენერგეტიკა, შეიძლება ასე ვთქვათ. მეოთხე ეს არის მენტალი, ანუ ჩვენი მოსაზრებები, ჩვენი ცნობიერი, ყველაფერი ის, რაც ჩვენ ვიცით ცხოვრებაზე, საკუთარ თავზე, ზოგადად სამყაროზე, ყველა ის რწმუნებულებები გააზრებული თუ გაუაზრებელი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვმოქმედებთ, ეს არის მენტალური სხეული. შემდეგ მოდის კაუზალური სხეული. კაუზალური სხეული ეს არის მიზეზ-შედეგობრივი კავშირები. კაუზალი, ხო? მიზეზი და შედეგი. როდესაც თუ ადამიანს კაუზალური სხეული კარგად აქვს განვითარებული, ის ხვდება რა შედეგი შეიძლება მოიტანოს, მან იცის რა მოყვება, რატომ დადგა, რის შედეგად მოვიდა, ანუ აი ამ მიზეზ-შედეგობრივ კავშირებს კარგად იაზრებს და რა შეიძლება მოყვეს, ხომ? ეს არის კაუზალი. სხვა შორის კარმაც იგივეა, კაუზალი რაღაც ქმედებებს მოყვა ეს შედეგი, ხო? და დღეს ამიტომ ხარ კარგად ან ცუდად, იმიტომ რომ რაღაცეები წინა პერიოდში იქნება ეს წინა ცხოვრება თუ ამ ცხოვრების წინა პერიოდი, ან სწორად გააკეთე, ან არასწორად. რეალურად არ არსებობს სწორი და არასწორი. არის მხოლოდ ის შედეგი, რომელიც ან გიხარია და ან გტანჯავს და გტკენს, ხო? და რაც გტანჯავს და გტკენს, იმას ვამბობთ, რომ არასწორია, თორემ, კაი, ფილოსოფიაში არ გვინდა ახლა გადავარდნა. კაუზალური სხეული გითხარით, ანუ კიდევ ერთხელ ფიზიკური, ეთერული, ასტრალური, მენტალური, კაუზალური და შემდეგ არის ჩვენი სული და ანუ ბუთხიალური სხეული, ჩვენი სული და შემდეგ არის ატმანი, ანუ ის აბსოლუტი, შემოქმედი, რის ნაწილიც არის სული, ხო? ეხლა ამ შეხვედრის ფარგლებში ბუთხიალზე და ატმანზე ნამდვილად არ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ სულ სხვა რაღაცის თემაა და რატომ? იმიტომ რომ აი ეს ზემოქმედებები ძირითადად ხდება პირველი ორი ფიზიკურ სხეულს არ გულისხმობთ, ანუ ასტრალური და ეთერული სხეულის დონეზე და ხარჯზე. ზოგადად 7 ნატიფი სხეულის თეორია ძალიან საინტერესო რაღაც არის, ძალიან ბევრ რაღაცას ხსნის და ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხს მიიღებთ, თუკი შეისწავლით 7 ნატიფი სხეულის თეორიას. ქართულ ენაზე არ ვიცი სხვაგან სად ისწავლება, ჩვენთან ტრანსფორმაციული კოუჩინგის ფარგლებში, ეზოთერიკის მოდულში ეს ისწავლება და ძალიან მოწონთ ხოლმე სტუდენტებს ამ უძველესი სიბრძნის გაზიარება. და ოკეი, შიში დავუბრუნდეთ ჩვენს თემას, ხო, რომ ასტრალური სხეულის დონეზე გაქვს რაღაცა პრობლემა, ანუ შიში ემოციაა და რა თქმა უნდა ემოციონალურ სხეულში მდებარეობს ჩვენი შიშები
და რის შიში, ხო? აი რომ რაღაცა იცი რომ შენთვის ცუდია, შენი ინტუიცია გეუბნება, მაგრამ არ გაეცალე. რატომ არ გაეცალე? იმიტომ რომ განკიცხვის შიში გქონდა, იმიტომ რომ გეშნია რომ მაგალითად სხვა სამსახურს ვერ იპოვი, ან რაღაც და ასე შემდეგ და შიში გაიძულებს რომ დარჩე იქ რაც შენთვის საზიანოა იმ ვითარებაში, იმ მდგომარეობაში და არ მოусმინო შენს ინტუიციას. როგორ აღმოაჩინო ეს შიში, რა შიშია, როგორც უკვე დაგკვირდით, ჩვენი შეხვედრის ბოლოს მოგცემთ სპეციალურ პრაქტიკულ ტექნიკას, რაც ძალიან დაგეხმარებათ აი თქვენი ამ შიშების აღმოჩენაში, ანუ რატომ გვინდა ამ შიშის აღმოჩენა, იმიტომ რომ გაიაზრო რა გაიძულებს შენი შინაგანი ხმა და შენი ინსტინქტები დააიგნორო. და როდესაც შენს შინაგან ხმას და ინსტინქტებს არ აიგნორებ და მიხვევი და შესაბამისად იცილებ თავიდან ამ ნეგატიურ ზემოქმედებებს, გაცილებით უფრო ადვილი ხდება ცხოვრება და პრინციპში მთელი ჩვენი აკადემიის საქმიანობა და პირადად ჩემი საქმიანობა სწორედ ამას ეთმობა. და უყურეთ, რაში არის საქმე, ხო? ადამიანზე ზემოქმედება ხდება მეორე ადამიანის ან ადამიანთა ჯგუფის მხრიდან იმ შემთხვევაში ხდება ის შესაძლებელი, თუ კი ის აი ამ დონეზე არის შენზე ძლიერი. დაფიქრდით? მაგალითად, ვიღაცას მოუნდა რომ წაგართვას შენ ეთერული ენერგია და ცუდი თვალით შემოგხედა და შენ ძალიან ძლიერი ეთერი გაქვს, დაცული ეთერი გაქვს, ხომ? რას დაგაკლებს? ვერაფერს. თუ შეეცდება კიდე რაღაცა წვიმა რომ მოვიდეს რა, აი ჯამთელი ადამიანით გახარ წვიმაში, გაგხრიტავს ის წვიმა, ვერც კი დაგალურჯებს, ხო? ნუ ოდნავ დაგასველებს ის გაჭრება შემდეგ. აი ესეთი იქნება სხვების გათვალვა შენთვის, მაშინ, როდესაც შენ გაქვს ძლიერი ეთერული სხეული, გამიგეთ, ხომ? იგივე ემოციონალურ სხეულზე ადამიანმა მოინდომა თავდასხმა, მაგრამ შენ ძლიერი ასტრალი გაქვს და არაფერი არ გამოუვიდა ამას. მაგრამ როდესაც შენი ასტრალი სუსტია, მაშინ ეს თავდასხმა შესაძლებელია და სერიოზული ზიანის მიყენება. და აქვე უყურეთ რა მინდა რომ გაითვალისწინოთ და გაიაზროთ, ეს 7 სხეულის თეორია ხომ გითხარით და ესე რატომ ვაჩვენებ? სამკუთხედს ვაჩვენებ. წესითა და რიგით, როგორი უნდა იყოს იდეალში ეს ჩვენი სხეულების განლაგება და მათი სიძლიერე და ზომა, ხომ? ნუ არის ფიზიკური სხეული, ახლა ყველას დაახლოებით ერთი ზომის გვაქვს, ხო? არ აქვს მნიშვნელობა 40 კილოს იწონის ადამიანი თუ 240 კილოს, ხომ? რაღაცა გარკვეული სივრცე უკავია, არც თუ ისე დიდი დედამიწის სივრცეს თუ შევადარებთ მთლიანობაში და ანუ სხეულია რა, ფიზიკური და ბევრ რაღაცაზე ზემოქმედება თუ უშუალოდ ფიზიკურად არ შეეხე, ხო? ფიზიკურად სხვანაირად, ნუ რეალურად ძალიან ცოტა რაღაცაზე მოქმედებ ფიზიკურად და ეხლა მიხვდებით, რასაც ვგულისხმობთ. ხომ ისმის ცოტა მიჩერდა კომენტარები, ხომ ისმის ჩემი ხმა? კი, ისმისო, მადლობა. კეთილი. და უყურეთ, შემდეგ არის ეთერული სხეული, ანუ ენერგეტიკა და შეიძლება ადამიანს არ შეეხო ფიზიკურად, მაგრამ შეეხო შენი ენერგეტიკით და ადამიანები გრძნობენ ამ შენს ენერგეტიკას, დადებით თუ უარყოფით, ხო, შენი ეთერული ენერგეტიკა. და ის უფრო დიდია და ძლიერია დიდია ფიზიკურ სხეულზე და ძლიერი იმ მხრივ, რომ უფრო მეტრამეზე შეუძლია ზემოქმედება ვიდრე ფიზიკურ სხეულს. შემდეგ არის ასტრალი და ის კიდევ უფრო დიდი, იმიტომ რომ შენს ემოციონალურ სხეულს, ხო, რეალურად გაცილებით უფრო მეტზე შეუძლია ზემოქმედება. მიმიხვდით, ხომ? მერე მენტალი, მერე კაუზალი და ნუ ეხა სული და ატმანი ხომ საერთოდ ისინია, რა ქვია,
საზღვრების გარეშე მოცემულობებია, ხო? და რა თქმა უნდა, ბევრ რაღაცაზე შეუძლია ზემოქმედება და დიდია. და იდეალში, აი ასეთი უნდა იყოს ჩვენი 7 სხეულის გეომეტრია დავარქვათ ასე, სამკუთხედი. მაგრამ იდეალი არავის არ გვაქვს რეალურად ამ ქვეყანაზე მაცხოვრებ ადამიანებს, ეხლა რაღაცა გასხივოცნებულ იმას გურუებს და ბერებს არ გულისხმობ, ჩვეულებრივ ადამიანებს და ყოველი ჩვენთაგანი დედამიწაზე მოსული არის იმისათვის, რომ მიიღოს გამოცდილება ცხოვრებისეული გარკვეული ნატიფი სხეულის დონეზე, ვიღაც არის მოსული, რომ ფიზიკურობა და ეთერულობის დონეზე მიიღოს ინფორმაცია და ის მხოლოდ რაღაცა ესეთ ფაქტობრივად აი ცხოველურ დონეზე, ხო? ჭამა, იმოძრავა, დაწვა დაისვენა, გამრავლდა, ადგა, წავიდა. ანუ თუ შევადარებთ მასლოუს პირამიდას, პირველი ყველაზე დიდი ის რაც არის საფუძველი მასლოუს პირამიდისა, ხო? ფიზიოლოგიური მოთხოვნილებები, უსაფრთხოების თემა და მორჩა. სხვა არაფერი არ აღელვებთ ამ ადამიანებს. და დიახ, ასეთი ადამიანები არიან, ვინც აი ამ დონეზე არიან მოსულები, ამ დონის განვითარებაზე არიან და მათი აწყობის წერტილი აქ არის. აწყობის წერტილი კასტანედას მიხედვით, ამაზეც დაწვრილებით ჩვენს ტრანსფორმაციულ კოუჩინგში ვსაუბრობთ, თუმცა აქაც გეტყვით, აწყობის წერტილი არის ის დონე ამ 7 ნატიფ სხეულზე არის ხოლმე აწყობის წერტილი განლაგებული და იქ თუ რომელ ნატიფ სხეულზე არის აწყობის წერტილი, ის განაპირობებს სწორედ რა დონის ადამიანია, რა დონის მოთხოვნილებები აქვს მას, რა დონის ცხოვრებას ცხოვრობს და ზოგადად სამყაროს და ცხოვრებას რა დონიდან აღიქვამს, ხო? და არის ადამიანი მაგალითად, რომელსაც ეთერულზე აქვს ეს განლაგებული, ხშირად სპორტსმენები არიან ხოლმე, ასე ფიზიკური სხეული ძლიერია, ეთერულიც ძლიერია და მეტი აფერი არ აინტერესებს, არც დიდად, არც ემოციონალური სფერო არ აქვს განვითარებული, არც მენტალი და მით უმეტეს ახლა იქ კაუზალზე და ბუთიალზე საუბარი საერთოდ არ არის, ხო? ეხლა რა თქმა უნდა, ყველა სპორტსმენზე არ ვამბობ ამას, მაგრამ აი ზოგადად. არის ადამიანები, რომელსაც ასტრალური სხეული აქვთ ძალიან განვითარებული და ვთქვათ, შეიძლება მენტალური არც ისე ძალიან, როცა ემოციებია მთავარი და ემოციების ხარჯზე და ემოციები, ხო? და უყურეთ რა ხდება იმ დონეზე, სადაც ადამიანი შენზე ძლიერია, მას შეუძლია შენზე ზემოქმედება. თანაც უყურეთ, შეიძლება ადამიანს ძალიან კარგად განვითარებული მენტალი ჰქონდეს, მაგრამ ასტრალი და ეთერი განუვითარებელი. მეცნიერები გაიხსენეთ რა ტიპები არიან, ძალიან გონიერი, უგზო-უკვლოდ განათლებული, მით უმეტეს თავის სფეროში, მაგრამ როგორც წესი ეს არის ესეთი სუსტი და მოუვლელი სხეული, ეს არის დაბალი ენერგეტიკა ამ სხეულში და ეს არის ძალიან ესეთი განუვითარებელი ემოციონალური სფერო. ისე ვიტყვი, რომ ყველას ეს ერთი ხელის მოსმით ვერ გავაერთიანებთ, მაგრამ აი ესეთი გაშარჟებული და გაძლიერებული მაგალითი გინდაც მეცნიერისა, გინდაც სპორტსმენისა, ხომ? ამიტომ მომყავს. ხო გასაგებია, ჩემკარგება, ხომ გასაგებად ვხსნი. კარგი. და უყურეთ რა ხდება, ხო? შეიძლება მენტალი იყოს განუვითარებელი. რას ნიშნავს განუვითარებელი მენტალი? რომ ოკეი, რაღაცა ოდესღაც ისწავლა, რომ ესია და ეს ჩაჩარჩუებულია, რომ ეს ხომ ასწავლეს, პირველ კლასში ხომ ასწავლეს, რომ აი 0-დან 1-მდე და მინუს რიცხვები არ არსებობს. რა მინუს რიცხვები არ არსებობს? აი არ არსებობს, იმიტომ რომ ეს ისწავლა და მე იქ მეოთხე კლასში აღარ უსწავლია იმას და ჯერა რომ მინუს რიცხვები არ არსებობს, რომ 0-ს ვერაფერს გამოაკლებ, ხო? ნუ სიტყვაზე შედარებისათვის. ანუ რაღაცაზე იცის, რომ ეს 100-ია და სხვა ამ დროს არაფერი არ არის ასე, აგერის ჩვენი სპილოს მაგალითი გახსოვს, რომ ერთმა ყურებზე მოკიდა და გვიმრაო, მეორემ ფეხებზე მოკიდა და სვეტებიაო, მესამემ პუძზე მოკიდა თუ ხორთუმზე და გველიაო თქვა და ამ დროს სხვადასხვა მხრიდან სხვადასხვა რაღაცას ხედავ და არ არსებობს ჩვენს ქვეყანიერებაზე არაფერი ცალსახა და ერთწახნაგოვანი, მაგრამ ის ვისაც მენტალი ჩაჩარჩოებული აქვს, იმისთვის სწორედაც ასეთი, აი ესეა და სხვანაირად არ შეიძლება.
და ეს სულ მახსენდება ხოლმე ის 6-იანი 9-იანი ამბავი, ერთი მხრიდან უყურებს, მეორე მეორიდან და რო ჩხუბობენ, ერთი ამტკიცებს 6-აო, მეორე ამტკიცებს 9-აო. ამ დროს რატომ? იმიტომ რომ შეიცვალე პოზიცია ძვირფასო და დაინახავ იმის გადმოსახედიდანაც რა ხდება, ხო? მაგრამ არა, ვერ აკეთებენ რატომ? იმიტომ რომ ხისტი მენტალი აქვთ ასეთ ადამიანებს და მათი მენტალი არ არის განვითარებული. და უყურეთ გათვალვა როგორ ხდება. გათვალვა ხდება ძირითადად ისეთი ადამიანებისგან, რომლებსაც ძალიან ძლიერი ეთერული სხეული აქვთ. ეს ეთერული ენერგია თავისი და ისინი რაღაცნაირად შინაგან ქვეცნობიერ დონეზე გრძნობენ იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება რომ ეს ეთერი კიდევ წაართვას. ხო? აი ამ ეთერული სხეულით იკვებება ადამიანი და გრძნობს სუსტ ადამიანს, რომ ვის შეიძლება ახლა ეს წავტაცო? ვინ არიან ესეთი სუსტები? რა თქმა უნდა ბავშვი, რა თქმა უნდა თუ ავად არის ადამიანი, ან ზოგადად აი თავის რაღაცა შიშებისა და კომპლექსების გამო ესეთია, ხო? და ცდილობს რომ წაართვას. და უყურეთ ის ვინც ართმევს, გამთვალავი, რას აკეთებს, ხო? ის გრძნობს რომ აი მოაკალდა ენერგია და აბა მსხვერპლი, აბა ჩემი საჭმელი სად არის, ხო? ათვალიერებს და დაინახა ვიღაცა შეარჩია, ვისაც შეიძლება რომ ეს ენერგია წაართვას. და ესეთი ადამიანები შეიძლება ვთქვათ რომ აი როგორც ისინი რო არიან გიენები ტყის სანიტარს რო ეძახიან, ხო? ანუ მტაცებელი კი არ არის, მტაცებელი თავს ესხმის, ნადირობს, იბრძვის, თვითონ ზიანდება ხანდახან ამ ბრძოლაში და მტაცებელი სხვა რამეა. ეს კიდე აი სუსტს რო ელოდება რომ ბოლომდე შეჭამოს რა, აი ეს ტიპი არის. ასეთ ადამიანებს შეიძლება ასევე ვუწოდოთ ვირუსია ერთგვარი, რომელიც იმისთვის არსებობს, რომ შენი იმუნიტეტი გააძლიეროს, გამიგეთ? და უნდა რომ და რაღაცა წაგართვას ეს ენერგია, შენი ეთერული ენერგია. სხვათა შორის ესეთი შემთხვევა გქონდა ჩვენ, ჩემი ქალიშვილი რო იყო ჩამოსული წინა შეხვედრაზე, ვიყავით ტელევიზიაში ბავშვებთან ერთად და მე ანტრეში დავსხედით პეკინზე, მოყოლილიც მაქვს ეს ამბავი და იქ გარეთ უპოვარი ქალიზის ხოლმე მოწყალებას ითხოვს, მაგრამ აი რო ეტყობა რომ ძალიან ესეთი, არც თუ ისეთი სასიამოვნო ენერგიის ადამიანია რა. და ზის რამდენიმეჯერ გამოიხედა ჩვენსკენ, ეხლა ეს შავი ხუჭუჭა ბავშვები არ მოუვიდა თვალში, თავის ჭკუაში იფიქრე, ხა მე ამას ენერგიას წავხაპავო, მაგრამ ინგა ბაბო ვერ დაინახე, ეთყობა და შემოაჭრა და ჯაშოს მიმართავს, რომ შენო ეს ბავშვები, ანუ რატო როგორ გაბედე და უცხოელისგან, შავკანიანისგან რა გააჩინე ეს ბავშვები და აქ მე რო ავდექი და რო გადავეფარე მე თქვი დავაი დაახვიე თან დაყენებული ხმით რო ვერავინ ეოლდება ჩემგან რომ შემილია ეგეთი ღრიალი და არელოდა და გაიყვანეს მე და არ გამოვიდა რატომ? იმიტომ რომ მე ჩემი ემოციონალური და ასტრალური სხეული სათანადო დონეზე მაქვს განვითარებული. ახალგაზრდას რამდენიც დაიცავდა ის თავს, დაიბნეოდა, არ დაიბნეოდა, მით უმეტეს ბავშვები, ხო? არ გამოუვიდა. გაიხსენეთ თქვენს თუ გქონიათ ცხოვრებაში ესეთი შემთხვევა, ხო ნანახი გაქვთ ეს ვიდეო. აგერ ხედავ პლუსებს კი. და უყურეთ ეს შეიძლება იყოს ვიღაცა შენი გიჟი მეზობელი, რომელიც ყოველ ავლა ჩავლაზე რაღაცას მოგაძახებს, ან ისე შემოგხედავს, რომ გაგაჟრიალებს. ანუ მრავლად არიან ასეთი ადამიანები და უყურეთ რა არის გამოსავალი ამ შემთხვევაში. მხოლოდ ორი. ან მუდმივად ემალო ასეთ ადამიანებს, რაც ფაქტობრივად შეუძლებელია, ხო? ან გაიძლიერო შენი ეთერული სხეული იმისათვის, რომ ასეთმა შენზე ზემოქმედება ვერ მოახდინოს. და უყურეთ რა ხდება, რატომ იქცევა ეს ადამიანი ასე, რომ მკითხო, ის ვერ გეტყვის. უბრალოდ მოუნდა და იქცევა. ანუ მას არ აქვს განვითარებული მენტალი, რომ დაფიქრდეს, რომ ამას რო ვაკეთებ, იმ ადამიანს ხო ვაზიანებ და რაღაცა რატომ ვაკეთებ? არა,
ვერ გეტყვის, ვერ იმას იზავს. ის უბრალოდ ქვეცნობიერად გრძნობს ამ იმპულსს. ეს იმპულსი შეიძლება იყოს თავად მისგან გამომდინარე, უბრალოდ ენერგია მოაკლდა და უნდა რომ შენ ჰოპ და წაგლიჯოს, ხო? მაგრამ შესაძლებელია არის ინსტრუმენტი სხვა უფრო მნიშვნელოვანი და დიდი რაღაცის ხელში და ამაზე მოგვიანებით ბოლოში ვისაუბრებთ. ეს არის პროგრამირებასთან და ეგრეგორებთან დაკავშირებული თემა, ძალიან საინტერესო ღრმა და დიდი თემა და ოკეი, ასეთი ადამიანი შეიძლება იყოს სხვა ძალების გამტარი. ეს თემა გასაგებია, ხო? და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი, რომ ასეთი ადამიანი არსებობს, მისი არსებობა მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ შენ გაჩვენოს შენი სიზუსტე და შენ გაიძლიერო შენი იმუნიტეტი ბრჭყალებში, ანუ ასეთი ადამიანებისაგან თავდაცვის უნარი გქონდეს კი არა. არც კი გჭირდებოდეს ეს თავდაცვა ისეთი იყო და ისეთ ენერგიას გამოსცემდე, რომ ესეთი გიენები არც კი ცდილობდნენ შენთან და თუ სცადეს, ხო, მოტყდებათ კბილები, ხო? აი ამისთვის არის, უნდა გაძლიერდე შენ, როგორ ამაზე ბოლოში გეტყვით. გასაგებია გათვალვის თემა და მოდი ახლა გადავიდეთ ენერგოვამპირიზმის თემაზე. მზად ხართ? მაშინ დაწერეთ დიახ, მაინტერესებს ენერგოვამპირიზმი. და განვაგრძოთ. ხედავთ თქვენს კომენტარებს. მადლობა დიდი. ესე იგი, გათვალვა არის ერთ-ერთზე, ეს უკვე გავიარეთ, ხო? ენერგოვამპირიზმი შეიძლება იყოს ერთ-ერთზე, ან ადამიანთა ჯგუფიდან ერთი ადამიანის მიმართ. და უყურეთ, ასეთი ადამიანი, ენერგოვამპირი, ის ძირითადად უკვე სხვა რაღაცა ძალების ინსტრუმენტი, როცა მარტო არის, არ არის. თუ კი ის გავამპირებს ერთ-ერთზე, როგორც წესი, ეს თავისი ენერგიების შესავსებად უნდა და ეს არის ასტრალური ენერგია, რატომ? ანუ ემოციების ენერგია და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ეს ადამიანი, მისი აწყობის წერტილი არის ასტრალის დონეზე, ასტრალური სხეულის დონეზე და ის ენერგიას იღებს მხოლოდ ემოციების ხარჯზე. უყურეთ, რეალურად ადამიანები სხვადასხვა გზით ვიღებთ ენერგიას. ვიღებთ მიწის ენერგიას, ვიღებთ ბუნების ენერგიას, სტიქიების ენერგიას, ვიღებთ ღმერთის ენერგიას, ვიღებთ ახალი შთაბეჭდილებების ენერგიას, ვიღებთ ახალი ცოდნის ენერგიას, ვიღებთ, რა თქმა უნდა, ემოციების ენერგიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ის ადამიანი, რომელსაც ასტრალზე აქვს აწყობის სხეული და მას არ აქვს საშუალება სხვა ენერგია მიიღოს, მხოლოდ ემოციების ხარჯზე. და არ აქვს მნიშვნელობა რა ემოციები, პლუსი, მინუსი. ის უყურებს საშინელებათა ფილმს, ის რაღაცა სულ გაუთავებლად რაღაც ხრიკებს და იმას გათამაშებებს აწყობს, ვიღაცას აღადავებს, ვიღაცას ეღადავება, ანეკდოტები უყვარს, და რა რომ ეს ენერგია შეივსოს და ასევე სხვა ადამიანი რომ გამოიყვანოს იმაზე ემოციებზე რა. და ხა დადებითი ძლიერი ემოციაზე ადამიანის გამოწვევა მასში გაცილებით უფრო ძნელია, ვიდრე ძლიერი უარყოფითი ემოციისა, რომ ადამიანი შეაშინო, გააბრაზო, დაამცირო, ატირო და ასე შემდეგ, ხო? და უყურეთ, როგორც გითხარით, როცა ერთ-ერთზე არის საქმე, მაშინ ის თავისთვის აკეთებს ამას, ხო, აი რაღაცა წაკკბინა, ისეთი რომ შენი ემოცია გამოიწვიოს და კმაყოფილია ამით გაიხსენეთ, აბა ესეთები ძალიან ბევრი არიან. და შესაძლებელია თავადაც ხართ ესეთი და შეძლებთ რომ გაანალიზოთ საკუთარი თავი, ხო? მაგრამ უყურეთ, როგორც უკვე გითხარით, ეს ადამიანები მარტო როცა არის არ იმართება სხვა ძალების მხრიდან, მაგრამ როდესაც ასეთი რამოდენიმე ადამიანი ერთიანდება, მაშინ მათი ასტრალები ერთიანდება, მათი ემოციონალური სხეულები საერთო ველს ქმნის და იქ ხდება შესაძლებელი
გარე აი ძლიერი ძალის მართველი ძალის მართავი ძალის დაკონექტება ისინი კარგავენ თავის პიროვნებას ასე ვთქვათ კარგავენ ფაქტობრივად კონტროლს და საღიაზროვნების უნარს აყვებიან ემოციებს და ხდებიან მართვადები მაშინ როდესაც არიან ერთად ხომ არაფერს გაგონებთ თანაც არ იფიქროთ რომ მე რომელიმე მხარეს ვაკრიტიკებ არა ორივე მხარე ერთად არიან ამ დღეში ცალ-ცალკე ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანები არიან ერთად რა ხდება ერთდება და მერე ზემოდან იმართება ვინ არის ეს ვინც ზემოდან მართავს ამაზე ვისაუბრებთ შემდეგ ესე იგი შევაჯამებ, ესე იგი, ენერგოვამპირიზმი და გათვალვა ეს დაზიანებები ხდება მხოლოდ ამ ორ დონეზე, ასტრალურ და ეთერულ დონეზე და უბრალო ადამიანებს შეუძლიათ ნებით ან უნებლიეთ მიაყენონ ერთმანეთს, ხო? ყველა დანარჩენი წყევლა, ჯადო, პროგრამირება ეს უკვე შეუძლიათ მხოლოდ პროფესიონალებს და რეალურად ძალიან ძნელი და იშვიათი მოვლენა და გაინტერესებთ ვისაუბროთ ამაზე რეალური ჯადოც ძალიან იშვიათი მოვლენა ეხლა მესმის თქვენი კითხვები აბა ეს ჯადოს დავადებ ჯადოს მოვხსნი ეს მჭხიბავები ჯადო გადევს ეს თემა რა არის ეხლა მესმის უკვე წინასწარ თქვენი აღშფოთებული ესენი კითხვები ხომ გაინტერესებთ მაშინ პლუსები ჩატში და განვაგრძოთ ვისაუბროთ ამაზეც აბა ველი თქვენს პლუსებს დიდია ინტერესი ხედავ კარგი ვაგრძელებთ მაშინ ჭეშმარიტი ჯადო რომ ვიღაცამ ვიღაცას დაადო ჯადო ეს რეალურად ძალიან იშვიათია და გეტყვით რატომ იმიტომ რომ ადამიანს ანუ ის ვინც არის მჭხიბავი უშუალოდ ხო უნდა კონდეს ამის საშუალება და უნარი და ამის საშუალებასა და უნარს ამ ზებუნებრივი ძალების ზემოქმედებას ფაქტობრივად და ადამიანის ცხოვრებაში ჩარევას მას აძლევს რაღაცა ზებუნებრივი ძალა რა ძალაა ეს თვითონ არასოდეს არ იცის შეიძლება კი ბატონო ეს ძალა ამ კითხავ მჭხიბავს მოევლინოს რაღაცა ფარფატა ფრთებით და თეთრი ანგელოზის სახით მაგრამ სინამდვილეში რა ძალაა მან ეს რეალურად არასოდეს არ იცის ის დებს კონტრაქტს ამ რაღაცა ზებუნებრივ ძალასთან და ემსახურება მას რა ძალა ვიმეორებ თვითონ არ იცის და ფაქტობრივად აი ეს მჭხიბავი წარმოადგენს ინსტრუმენტს აი იმ ძალის ხელში არის ფაქტობრივად манипуляციის ის არის რა მსხვერპლი თვითონაც რომ აი რაღაცა ძალის ხელში ხარ გამტარი და შენი манипуляციის მსხვერპლი და შენი სურვილი შენი უნარი და შენი მეობა ფაქტობრივად დათრგუნულია ამ შემთხვევაში ხო და ვიმეორებ ეს ძალიან იშვიათია ამ თემას დაუბრუნდებით კიდევ, მაგრამ ახლა აი ეს უამრავი ჯადო დადებულები. ყოველი მეორე რომ გაიძახის, ვაიმე ჯადო გამიკეთეს და მე მივა ვინმე მკითხავთან ან ტაროლოგთან და ისიც ეტყვის რომ ხო ჯადო გაგიკეთეს. სინამდვილეში რა ხდება? აი ამაზე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო. მაგრამ მოდი მანამდე მითხარით რას ნიშნავს რომ გაუკეთეს ჯადო? აი ადამიანს გაუკეთეს ჯადო. აი ვინ არის ეს ჯადო დადებული? რას ნიშნავს თქვენი აზრით? მოდი აბა ჩავიხედები ახლა წავიკითხავ. აგერ მარიამი გვწერს ვიღაცამ ვიღაცას დაადო ჯადო. ოკეი. ანტონინა გვწერს
ჯადო იგივე ნეგატიური სიტყვათა მარაგია, რომელიც რეალიზდება იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს აქვს ამის ძალა და უნარი ჩაუშვას ეს ენერგო სისტემაში. აჰა, კი ბატონო ანტონინა, მადლობა ძვირფასებო კომენტარისთვის. ანუ უყურე, ჩვეულებრივ ადამიანს, მე, შენ, პეტრეს, პავლეს ამის უნარი არ აქვს. ეს უნდა იყოს რეალურად ჩხიბავი, ჯადოქარი, რომელიც არის რეალურად მონა რაღაცა ძალების ხელში და იმისი მეშვეობით და მისი ზემოქმედებით ხდება ეს ჯადოს დადება. და რეალურად ნიშნავს, რომ ადამიანი გააფუჭეს, ხო? ანუ წაართვეს რაღაცა, კარგი იქნება ეს მისი წარმატება, ფინანსები, ჯანმრთელობა, ურთიერთობები თუ სხვა რაღაც. სხვათა შორის აქ მინდა გითხრათ, რომ ეს შეიძლება იყოს ენერგოვამპირიზმიც, რომელსაც დროულად ვერ გაეცალე, დარჩი, იმიტომ რომ შენს ინსტინქტებს თვითგადარჩენის ინსტინქტს არ უსმენდი. ესეც შესაძლებელია ისე რომ იცოდეთ. და არაფერ ჯადოსთან არ იყოს აქ საქმე. დაუბრუნდეთ ჯადოს. ესე იგი, რეალურად ის ადამიანების უმრავლესობა, ვინც გაიძახის, რომ ჯადო მაქვს დადებულიო, უყურეთ მათში რა ხდება. ეს ჯადო დადებულობა მათთვის არის თავის გამართლების საშუალება, ერთის მხრივ, რომ აი უყურე, მე რომ დღეს არაფერს არ წარმოვიადგენ, არავინ არა ვარ და არაფერი არ მაქვს, ეს ჩემი ბრალი და ჩემი უმოქმედობის და უტვინობის ბრალი კი არ არის, არამედ აი ეს ვიღაცამ რო ჯადო დამადო, იმის ბრალია. და რა ხდება, როდესაც ასეთ გამართლებას პოულობს ადამიანი თავისთვის, ხდება ის, რომ ის წყვეტს მოქმედებას. ანუ ესე იგი ჯადო დამადეს, გამართლება ვიპოვე ჩემი თავის, თან პლუს შიში მაქვს, რომ რაღაცა, ხო, ჯადო დამადეს. და ესე იგი არაფერი არ გამომივა მაინც და ოკეი, ესე ჯადო დადებული და ესეთი ვიქნები, ხო და ქვეცნობიერ დონეზე დაითრგუნა ადამიანმა თავისი თავი არ დაგავიწყდეს. და აქვე რა ხდება? ზეცნობიერ უმაღლესი მეს დონეზეც ხდება დათრგუნვა, ამ შემთხვევაში იმიტომ რომ უყურეთ, ყველა ჩვენთაგანს უნდა რომ იყოს გამორჩეული და შესანიშნავი და აღსანიშნავი. და ამისთვის ვჩალიჩობთ, ამისთვის ვშრომობთ, ამისთვის თავს ვიმკვიდრებთ, ფულს შოულობთ, სიყვარულს ვეძებთ, შვილებს ვაჩენთ და ასე შემდეგ, ხო რომ აი აღსანიშნავი და გამორჩეული და შესანიშნავი და დასაფასებელი იყო. და აქ უყურე რა ხდება, რომ ვიღაცამ ისე მოიცალა ჩემთვის, რომ წავიდა ვიღაცა ზებუნებრივ ძალებთან ხელშეკრულება დადებული ჭეშმარიტად თანაც ჩხიბავი იპოვა. მე ანუ როგორი მნიშვნელოვანი ვარ, ასე ხართ, ფიქრობს ეს ადამიანი, რომ ესე ძალიან მოიცალა ვიღაცამ ჩემთვის, რომ ეს ამდენი რაღაცა იჩალიჩა, გააკეთა, ის მკითხავი იპოვა, ფული გადაუხადა, ეს ქნა, ის ქნა, რაღაცა რიტუალი ჩაატარა და всё, ეხა მე ჩემზე ჯადოა. ჩვენთან წვიმს გარეთ მაგრად. ხმა გესმით თუ არ შემოდის ხმა? და აქაც უმაღლესი მეს დონეზეც, რომელსაც აი ეს გამორჩეულობა და თვითდამკვიდრება უნდა, აი თითქოს ოკეი, ბწიჩკა დაისვა, ხო რომ კი შენ გამორჩეული ხარ, უყურე ვიღაცამ შენთვის რამდენი იჩალიჩა და აქაც ადამიანი იმას შვება რა, აი იკმაყოფილებს ამ გამორჩეულობის იმას, რომ უყურე რა გამორჩეული ვარ, მოიცალა ჩემთვის ქვეყნიერება, ჯადო დამადეს. მეორეს მხრივ, მაინც არაფერი არ გამომივა, რას ვეცადო ახლა ჯადომადებს და რეალურად ეს ადამიანი თვითონ აი ასეთი გადაწყვეტილებით იფუჭებს საკუთარ თავს. და მართლა ჯადო დადებაც ეგ არ არის, აბა სხვა რა, რომ გაიფუჭო თავი. ამიტომ ჯამ ძვირფასებო თავს ნუ გაიფუჭებ და თავს ნუ დააბოლებინებთ, ნუ რა ვის, იმიტომ რომ
ასეთი ადამიანი, რომელიც თვითონ თავისი ჭკუა ვერ გაუნძრევია და იმის მაგივრად რომ განავითაროს თავისი მენტალი, ისწავლოს ახალი რაღაცა, ახალი ცოდნა, ახალი უნარები, ახალი თვისებები, მიხვდეს რომ რა მოხდება, კაუზალური სხეული გაიძლიეროს თავისი, ამის ნაცვლად, ჯადო დამატეს და მეტი რა მინდა, всё, მორჩა, ხო, რაღაც უნდა ვეცადო. და ისევ გავიმეორებ, ეს არის ჩვეულებრივი თავის გამართლება. და უყურეთ ზოგადად განსაკუთრებით ისტეროიდული, ეგრეთ წოდებული ისტეროიდული რადიკალი ეს ფსიქოლოგიაში ტიპოლოგია არის, ანუ ესეთი, ვისაც თავის გამოჩენა უყვარს და ესეთი დემონსტრატიული ხასიათის ადამიანები, ვინც არიან, ვისაც გაპრანჭა უყვარს, რაღაც განსაკუთრებული მანქანა, განსაკუთრებული საყურე. ხო? ასეთ ადამიანებს განსაკუთრებულად მოთხოვნა აქვთ თვით დამკვიდრებაზე და გამორჩეულობაზე და თუ კი ეს ადამიანი ამას ვერ ახერხებს ნორმალური სოციალური გზით და ვერაფერს ვერ აღწევს, მაშინ ის ირჩევს სწორად რომ იყოს ესეთი ყველაზე უბედური, ყველაზე ჯადოდადებული, ყველაზე დეპრესიული, რომ აი მაშინ თუ კი წარმატებაში ვერა ვარ გამოჩენილი, მაშინ აი ყველაზე უბედური და ყველაზე გაფარჩაკებული ვიქნები და მე ვიქნები ჯადოდადებული, ხო? ხო მიმიხვდი. და უყურეთ რა ხდება, როდესაც ესეთი ადამიანი მიდის ვინმესთან, მკითხავთან, ტაროლოგთან და ასე შემდეგ, რომლებსაც გარტყმაში არ არიან ზრაზე ბუნებრივ ძალებთან ხელშეკრულება და აიგოი, უბრალოდ არიან კარგი ფსიქოლოგები და ადამიანის შიშს ხედავენ ეგრევე. რომ ადამიანს აი რაც აქვს იქ თავისთვის მოტყუებები და შიშები, ხო, და კომპლექსები შექმნილი, აი ამას კითხულობენ შენგან, შენი საუბრიდან, შენი სახის გამომეტყველებიდან, იმ კითხვიდანაც კი, რა კითხვითაც მიდიხარ მასთან და ეგრევე გეუბნება, შენ ჯადო გაქვს. ჩქარა, მოდი, ჩემთან აი ეს უნდა ჩაიტარო, რომ ეს უნდა იყიდო, რომ ეს ჯადო მოგეხსნას. თავს ნუ იბოლებთ. აბა, ვის ქონია მსგავსი? ვიცი რომ ძალიან ბევრს არის სიამოვნება ეხლა ეს რასაც ვამბობ. ესია კი. გასაგებია ხო, ჯადოსთან დაკავშირებით ყველაფერი და პლუსები ჩატში თუ ყველაფერი გასაგებია, როგორ, ესე იგი, ჭეშმარიტი მართლა ეს ზემოქმედება როცა არსებობს და როცა მართლა მჭხიბავია და მას აქვს დადებული ხელშეკრულება მართლა რაღაცაზე ბუნებრივ ძალებთან, რომელთა გავლითაც ის ახდენს დამკვეთის შეკვეთის აღსრულებას, ხომ? ეს ადამიანები არიან დამკვეთიც და თვითონ ეს მჭხიბავიც აი ამ მესამე ძალის ხელში მარიონეტები რა ძალა არის ეს და ამისგან როგორ შეიძლება რომ ადამიანმა დაიცვას თავი ამაზე, აი ცოტა ეს ნაბიჯ მივყვებით და ამაზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ. ძალიან ხوار გაგვეწელა. არა, არც თუ ისე დიდი დრო არის გასული, არა, სადღაც 1 საათამდე რაც საუბრობ. ოკეი, ცოტა ხანიც, როგორც გითხარით, 9:30 საათი. ის მის ჩემი ხმა თუ არა, რაღაცა აშკარად გაწყდა ინტერნეტი. დამდამცხა, ჩემთან ცხელა. ოკეი, ისმის ხო, აღდგა, რაღაცა პრობლემა იყო აშკარად. კეთილი. და მოდი ახლა გადავიდეთ წყევლის თემაზე. რა შემთხვევაში მოქმედებს წყევლა, რა შემთხვევაში არა, პლუსები დასვით თუ გაინტერესებთ და გავაგრძელოთ. ოკეი. და ამ თემასთან ჩავიხედე ჩემს შპარგალკაში. ამ თემასთან დაკავშირებით მახსენდება ერთი შემთხვევა ცხოვრებიდან, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი, ну, ერთ-ერთი ჩემი კარგი ნაცნობი, მასთან ვიყავი სტუმრად და რაღაც საუბარი იყო და ეს ადამიანი ჩივის რომ აი მე ის ქალი რა უაზროდ იწევლება, მეშინი არ დამწყევლოს და ასე შემდეგ. და რაზეც ბებია მისმა ამ ახალგაზრდას, ჩემს მეგობარს უთხრა რომ მაშინ აი ძალიან პატარები 20 წლამდე ვიყავით.
და BBM-ის ეუბნება, რომ ნუ გეშინია მაგის წევლის, მაგის ლოცვით არ ხარ მოსული, რომ მაგისმა წევლამ შენზე იმოქმედოსო რა. და ეს რაღაც ძალიან ჩამრჩა გულში. და ანუ გამოდის, რომ რაღაც შემთხვევაში წევლა მოქმედებს, რაღაც შემთხვევაში არა. რა შემთხვევაში მოქმედებს. წევლა უშუალო კავშირში არის ფიცთან და დაპირებასთან. უყურეთ, თუ კი ადამიანმა დადო ფიცი, შეჰპირდა თან ისე უბრალოდ შეჰპირდა ხვალ-მოვალ გესტუმრები კი არა, აი სერიოზული, ხო, აღთქმის დონეზე. როდის ხდება ეს? მაგალითად, ქორწინების დროს, ხო? და უყურეთ, არ აქვს მნიშვნელობა ესე გაჟღერებული იყო და ფიცა ვარ და გულზე ხელის დადებით, თუ თვითონ ქორწინება მოიაზრებს ამას, ხო? ფიცს ვდებთ ხოლმე რაღაც პროფესიასთან დაკავშირებით, ფიცი იდება, თქვათ, სამხედროებისთვის, ნუ ადამიანს შეიძლება შეჰფიცოს არა მხოლოდ ქორწინების თემა ზოგადად, ხო? და მეგობრობა შეჰფიცოს, ძმობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მაშინ როდესაც ერთი არღვევს ამ ფიცს, მეორეს შეუძლია რომ ის დაწყევლოს და ამ შეუძლია რა გაბრაზებულმა დაიწყევლოს და ამ შემთხვევაში იმ პირველს მოეთხოვება მართლა მოქმედებს მასზე ეს წევლა. რატომ? იმიტომ რომ იყო ამ პირველის მხრიდან ამასთან დაკავშირებული იმედი, მოლოდინი, რაღაცა მომავალში ასე და ასე უნდა განვითარებულიყო მოვლენები, ხო? მაგალითად, არ ვიცი, კაცმა ქალს შეფიცა ისა, ან ქალმა კაცს არ აქვს მნიშვნელობა, ერთს მოლოდინი ჰქონდა, რომ უნდა ერთად იცხოვრონ, ბავშვები გააჩინონ, ამ დროს ამ მეორემ მიატოვა ის და პირველს დაერღვა თავისი გეგმები, ის გზა, რომელიც უნდა ყოფილიყო მის ცხოვრებაში, რა როლიც უნდა ეთამაშა მათ შვილს და ასე შემდეგ, ხო, ჩამოირღვა და ითვლება ეზოთერულად, რომ ამ შემთხვევაში როგორც თვითონ ამ პიროვნებას, ასევე მის უკან მდგარ ეგრეგორებზე ვილაპარაკებთ კიდევ, ანუ სისტემას აქვს უფლება, რომ მოსთხოვოს ფიცის დამრღვევს საზღაური, ამა თუ იმ სახით. და აი ამ შემთხვევაში ეს წევლა მოქმედებს. ხოლო ყველა სხვა შემთხვევაში ის უბრალოდ რაღაცა გათვალვის ტოლფასია და ან იმოქმედებს ადამიანზე, ან არა და თუ იმოქმედებს ისიც ძალიან ლაიტად. მიმიხვდით, გასაგებია ხო ეს წევლისა და ფიცის თემა რაც არის. და ახლა გადავიდეთ მომდევნო საკითხზე, მაგრამ მანამდე მინდა დაგისვათ კითხვა, იმიტომ რომ უშუალო კავშირშია ამ მომდევნო საკითხთან. როგორ ფიქრობთ? ამ ქვეყანაზე დღესდღეობით ვინ არის ის ადამიანი, ვინც იღებს ყველაზე მეტ წევლა ქოქოლას? შესაძლებელია ცრუ თუ ნაღდი მჩხიბავები მასზე აკეთებენ ენერგეტიკულ და მაგიურ ზემოქმედებას და ამის და მიუხედავად ეს ადამიანი ცხოვრობს, მშვენივრად გრძნობს თავს და თავის საქმეს აგრძელებს. ვინ არის? რა თქმა უნდა, მიხვდით ვიზეც არის საუბარი. და როგორ ფიქრით, კი, ჩვენი მეზობელი დიდი სახელმწიფოს ხელმძღვანელზე არ დავიწყებ ხა და კონკრეტებას, რომ Facebook-მა არ დაგბლოკოს ამის გამო. და როგორ ფიქრობთ, რაღაცა hate speech-ები არ ეგონოს, უბრალოდ კითხვას ვსვამ. როგორ ფიქრობთ, რატომ არ მოქმედებს მასზე ეს ყველაფერი? გეტყვით. უშუალო კავშირშია მომდევნო თემასთან. გადავიდეთ დაპროგრამება და ეგრეგორების თემა. გაინტერესებთ, როგორ გვმართავენ ჩვენ ეგრეგორები, როგორ იმართებიან ადამიანები ეგრეგორების ზემოქმედების შედეგად, გაინტერესებთ? პლუსები მაშინ და დავიწყოთ. ესე იგი უყურეთ, დაპროგრამება. პროგრამირება უკვე ხდება არა ასტრალისა და ეთერის დონეზე, არამედ მენტალის დონეზე, მაგრამ ასტრალის გავლით. და პროგრამირებას ახდენენ არა ადამიანები, არამედ ეგრეგორები.
რატომ რა არის ეს ეგრეგორები და როგორ? ზოგადად ეგრეგორების თემა მაქსიმალურად გაშლილად გვაქვს ტრანსფორმაციული კოუჩინგის ეზოთერიკის მოდულზე, მაგრამ აქაც ესე ზოგადად გეტყვით. ესე იგი, ეგრეგორი ეს არის სისტემა. უпростоრედ ამ სისტემის ენერგია. ნებისმიერი წარმონაქმნი ადამიანთა ჯგუფი, დაწყებული ყველაზე პირველი და უბრალო ეგრეგორი არის ოჯახის საგვარეულოს ეგრეგორი. ხო? მე შეიძლება იყოს სამეგობროს ეგრეგორი, პროფესიული ეგრეგორი, სამსახურის ეგრეგორი, რაღაც კონკრეტული ადგილის ეგრეგორი და პროფესიული დიდი ფირმების, პატარა ფირმასაც აქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა რაღაც ახლა მეზობელის მაღაზიის ფარდულის ეგრეგორი და მაგალითად კოკა-კოლას ეგრეგორი სხვადასხვა მნიშვნელობის რაღაცაა, ხომ ხვდებით? და ყველაზე დიდი და ძლიერი ეგრეგორები ეს არის სახელმწიფოების ეგრეგორები, რა თქმა უნდა, და რელიგიური ეგრეგორი. და უყურეთ რა ხდება. დაპროგრამირება ხდება მენტალის დონეზე. ანუ რას ნიშნავს მენტალის დონეზე დაპროგრამება? მენტალის დონეზე დაპროგრამება ნიშნავს ბრძანების მიცემას. ბრძანებას, რომ გააკეთე ეს, იყავი ასეთი, იქ არ წახვიდე, აქ წადი, ასე იაზროვნე, ასე ჩაიცვი, ეს იყიდე, ესე მოიქეცი, ესე იცხოვრე. და ეს დაპროგრამება, ეს არ არის ერთჯერადი ბრძანება ვიღაცის ან რაღაცის მიერ გაჟღერებული, მზე ვინ არის, ხლა წადი და ტყვარში გადაიჭეხე. არა, რა თქმა უნდა, ეს არის მრავალჯერადი გამეორება. და როგორ ხდება ეს მრავალჯერადი გამეორება და ადამიანების ტვინებში ჩაბეჭდა? აბა, რას ფიქრობთ, დაწერეთ? კი, რა თქმა უნდა, მას მედიას საშუალებით. ეს არის ტელევიზია, რადიო, სოციქსელები, გაზეთი, ჟურნალი, ყველაფერი, მათ შორის ადამიანები, საიდანაც შეიძლება რომ ადამიანმა მიიღო ინფორმაცია და მიიღო აი ეს წესები, რომ ესე უნდა მოიქცე. ზოგადად იცოდეთ, სადაც არის სიტყვა უნდა, მე ყოველთვის რაღაც ეგეც რა წერენ ხოლმე, უნდა ეს გააკეთო, უნდა ვის უნდა? ეგრეგორს უნდა. ეგრეგორი არის ენერგია აი ამ წარმონაქმნის. ეს არ არის ერთი კონკრეტული ადამიანი. ეს არ არის ხელმძღვანელი, ვთქვათ, ამ ადამიანთა ჯგუფის. ის ხელმძღვანელიც მარიონეტი არის რეალურად ეგრეგორის ხელში. ეგრეგორები ითვლება, რომ მათ ქმნიან ღმერთები ან მაგიკოსები, მაგები და ეგრეგორები ცხოვრების მიმდინარეობს სტრუქტურა არის ამ ჩვენ დედამიწაზე ცხოვრების რეალურად. და ეგრეგორი არ არის დაინტერესებული ერთ კონკრეტულ ადამიანში, არამედ ეგრეგორი დაინტერესებულია, რაც შეიძლება მეტ მასაში, რომ გაატაროს თავისი იდეა, რომ მოხდეს ის ცვლილებები და ის გზა გაიაროს კაცობრიობამ და სამყარომ კაცობრიობის სახით, რაც ამ ეგრეგორის იდეაში არის ჩადებული. გასაგებია ხომ? აბა დამიწერეთ პლუსები თუ გასაგებად ხსნი. ხედავ, მადლობა. და როგორ ხდება ეს დაპროგრამება? ყველაზე ნათელი, მარტივი და გასაგები მაგალითია რეკლამა. თუმცა იგივე ხდება აბსოლუტურად ყველა ინფორმაციული იმიდან. ესე იგი, წყაროდან და რეკლამა რანაირად არის მოწყობილი? უყურეთ, მე თქვენ გითხარით, რომ ხდება ფასეულობების დონეზე დარეკლამება, მაგრამ ასტრალის გავლით. ანუ ეს რას ნიშნავს? ასტრალი ეს არის ემოციები. ჩვენს ასტრალურ დონეზე არ გვაქვს კრიტიკა. კრიტიკა არის მენტალის დონეზე. და შესაბამისად, ესე იგი, ხდება მენტალის დაპროგრამება აი ამ ემოციების, ანუ ასტრალის გავლით. როგორ? არის ასეთი წესი, 7 ნაბიჯის წესი, ყველა ტელევიზიონში კმა ეს იცის. ანუ არის 6 ნაბიჯი, ამ 6 ნაბიჯიდან ან 6 ან 5 არის რაღაცა ცუდი, ანუ ხდება ადამიანის დასტრესვა, იქ ეს მოკლეს, ეს იმას ქნეს, ის დაიწვა, ეს აფეთქდა, ეს ამას თავს დაესხა, იქ ის რაღაცა უბედურება მოხდა. და ანუ სტრესი, ცუდი, რომ ადამიანის
შეიჭმუხნა ხო მისი ქვეცნობიერი რო ღმერთო რა ხდება ვაიმე არიქა გავიკეცით ამ დროს შენს გარშემო არაფერი არ ხდება საშიში რეალურად ხო და მეექვსე ნაბიჯი ან იქნება ცოტა ნეიტრალური რაღაცა ან არა და მეშვიდე ნაბიჯი დადამ რეკლამა და რეკლამა როგორია როგორც წესი ფერადი, ხალისიანი, ბედნიერი და კი არ გეუბნებიან უბრალოდ რომ აი ეს რა კარგი პროდუქტია, აჰა, იყიდე გამოგადგება. არამედ ემოციის დონეზე, ბედნიერი გოგონა, გაცისკროვნებულ პარიზში, ის რა ქვია, ეიფელის კოშკის ფონზე, ჰაეროვანი მიხტუნაობს, ძალიან კმაყოფილი ცხოვრებით და ეს არის რეკლამა ტამპონების მაგალითად, ხო? და ამით რას გიბეჭდავენ? ხარ გეუბნებიან, აი უყურე რა კარგი ტამპონია გამოგადგება იყიდე, არამედ რა შუაშია პარიზი, ეიფელი, კოშკი, გოგონა, ზე, ბედნიერება. ანუ გეუბნებიან, რა ის უყურე იყო 5-6 რაღაცა საშინელი დამსტრესავი და მე ბედნიერება, ანუ თუ ამ ტამპონს შეიძენ, შენც ესეთი ბედნიერი იქნები, ფაქტობრივად პარიზი, ეიფელი, მზე და გაცისკროვნება და ჰაეროვნება, აგერ შენს ხელთ ამთავარია ეს ტამპონი შეიძინო, ღმერთო. და ეს რომ მეორდება გამარჯობა, დაპროგრამდი. და არ იფიქროთ რომ ეს მარტო რეკლამას ეხება. აბსოლუტურად ყველა საინფორმაციო, ყველა ინფორმაციის წყარო ფაქტობრივად ეს არის, ხო? გასწავლის, გეჩიჩინება და როდესაც ერთი და იგივეს გამეორება ბევრჯერ ხდება, ესე იგი ხდება დაპროგრამება. და ადამიანის გონებაში ჩაიბეჭდა რომ ესე იგი მე იმისათვის რომ შველა და ბედნიერება და ჰაეროვნება მქონდეს, აი ეს უნდა გავაკეთო, ხო? და უყურეთ, რისი თქმა მინდა, ძირითადად ამგვარად პროგრამდებიან ადამიანები, რომელთა აწყობის წერტილი არის ეთერისა და ასტრალის დონეზე. მენტალზე მყოფი ადამიანები არ პროგრამდებიან, იმიტომ რომ მათ ძალიან ძლიერი კრიტიკა აქვთ, ძლიერი მენტალი აქვთ, ხო? ხოლო ასტრალისა და ეთერის დონეზე რატომაც არა და კაცობრიობის უმრავლესობა მოსახლეობისა სწორედ ამ დონეზე იმყოფება, ისევ მასლოუს პირამიდა გაიხსენეთ. და გახსოვდეთ რომ ეგრეგორს არა აქვს პირადი ჯინი რომ რაღაცა შენ დაგცანცლოს, გაგაკეთებინოს, გაყიდინოს, არამედ ეგრეგორი მართავს მთლიანად ცხოვრებას. სამყაროს მოწყობილობის სისტემა არის და ის დაინტერესებულია რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთოს მასში. არა აქვს მნიშვნელობა ეს ომის ეგრეგორია თუ ისევ რა ვიცი რას გადავეკიდი ამ კოკაკოლას, ხო? კოკაკოლასი, ხო? და აქ ეგრეგორს ის არ არის ადამიანი, მას არ აქვს ემოცია, მას არ აქვს რაღაცა განზრახვები, ხო, გარდა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი შეიერთოს და დაითრიოს, ასე ვთქვათ, თავის მასაში და მას არ აინტერესებს იმით, რომ შენ აქ ჩაერთვები და დაპროგრამდები და მის სივრცეში მოხვდები, შენ ამით მოიგებ თუ წააგებ. ეს შენ ცხოვრება ბედნიერი გახდება თუ გაუბედურდები. აბსოლუტურად სულ ერთია მისთვის. მისთვის თავარია რომ ჩაქრთოს თავის აქტივობებში, ხო? ხომ გასაგებია ეგრეგორების თემა და დაპროგრამების თემა. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ დაპროგრამება ჩვენზე არ მოქმედებდეს? პირველ რიგში გაფილტრეთ ინფორმაციის წყარო. ტელევიზორის საერთოდ გამორთეთ. ის კი არა და ფილმებიც კი. აი ხა, ვისაც მაგალითად Netflix-ი გაქვთ, ხო? და უყურებთ Netflix-ზე ფილმებს. ერთი ფილმი არ არის, ერთი სერიალი არ არის, სადაც არატრადიციული ორიენტაციის ადამიანები არ იყვნენ ჩართულნი. რაღაც ისტორიული ფილმი, ფანტასტიკური, ასეთი, ისეთი. ყველგან. არ იფიქროთ, რომ მე ხლა ამას ან მხარს ვუჭერდა, ან პირიქით მაშვები, ვგმობ, არა, უბრალოდ როგორც მოცემულობას, ხო, რომ ამას გაჩვევენ ნელ-ნელა, რომ ეს არის, ეს ნორმაა. ანუ ხდება დაპროგრამება. ადრე სად იყო ეს ფილმებში? არ იყო. და კითხვა, რომ ჯადო და ისინი იმ ადამიანზე რატო არ მოქმედებს თქო წეულა ქოქოლა? იმიტომ რომ მის უკან დგას ძალიან დიდი ეგრეგორი. მისი ქვეყნის ეგრეგორი და გარდა ამ ეგრეგორისა, ჩემი აზრით რაღაცა პატრიარქალური წყობის ეგრეგორი
და რაც უფრო მნიშვნელოვანია ადამიანი, რაც უფრო დიდია მისი ყოფითი მასა, რაც უფრო მეტ ადამიანზე ახდენს ის ზეგავლენას, მით უფრო დაინტერესებულია მასში ეგრეგორი და მით უფრო იცავს მას ეგრეგორი და შესაბამისად მას აქვს ძლიერი დაცვა თავისი ეგრეგორის და შესაბამისად სხვა რაღაცები არ მოქმედებს, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ეგრეგორის ეპიცენტრში არის ეს ადამიანი რეალურად და ვუპასუხებ იმ კითხვას, რომ ჯადოსაგან როგორ დაიცვა რიგითმა ადამიანმა თავი, ხა თუ არა ხარ სახელმწიფოს თუნდაც ძალმომრევი სახელმწიფოს იმაში ხო სათავეში როგორ ფიქრობთ რა არის რიგითი მოქალაქისათვის აი ესეთი ჯადოზე მოქმედებისაგან თავდაცვა. ჯერ ეს ერთი ისევ გავიმეორებ, რომ ეს ძალიან იშვიათია და რეალურად ჭხიბავები რო იბრალებენ ძალიან შორს არიან ამისგან და მეორე რამ შეიძლება დაგიცვას ან პროფესიული ან სახელმწიფოებრივი ან რელიგიური ეგრეგორი. ჩემი აზრით რელიგიური ეგრეგორი, იმიტომ რომ და უყურეთ რას ნიშნავს რელიგიური ეგრეგორი. ანუ, როდესაც შენ აქტიურად ხარ ეგრეგორში ჩართული, რას ნიშნავს აქტიური ჩართვა? ის კი არა რომ ყოველდღე ეკლესიაში დარბი ხარ და ღმერთო ჯადოსგან დამიცავეო. ეს საერთოდ არ არის აუცილებელი. როდესაც შენ რაც უფრო მეტ საძლევ ეგრეგორს, მით მეტია მისი შენში დაინტერესება და შენი დაცვა. შესაბამისად, ვინც მწერდით, რომ ქრისტიან ადამიანს ეს არ ემუქრებაო, ну გაჩნია ქრისტიანსაც, ხო? ეხლა ვიღაცა ნომინალურად არის ქრისტიანი, ვიღაც კიდევ ძალიან აქტიურად და ამის სწამს და ემსახურება თავის რელიგიას, ყველა იმ რიტუალების დაცვით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ну არ იფიქროთ რომ მარტო მუსლიმს მუსულმანური რელიგია იცავს, ბუდისტს თავისი ბუდისტური რელიგია, ანუ უდიდესი ეგრეგორი, რომელსაც შენ ემსახურები, მიხვდით ხომ, რაშია საქმე. და ისევ ალბათ არის კითხვა გიჩნდებათ, რომ სად არის რეალური მაგია, სად არის ინგა, ამაზე რატომ არაფერი არ გითხარი, კაი მჭხიბავებზე გავიგეთ და აი მაგიაზე რა ხდება, ხო? გაინტერესებთ მაგიაზე რა ხდება? აბა პლუსები ჩატში დაწერეთ. კი, მაინტერესებს მაგიის თემაც, დამიწერეთ და გიპასუხებთ ჩემო ძვირფასებო, აბა ველოდები, არ ჩანს ჩემთან. კი ბატონო. გაინტერესებთ. ესე იგი მაგია. რეალური მაგია, რასაც ქვია და მაგი, ეს არის ადამიანი, მაგრამ განვითარების ისეთ დონეზე ასული, რომელიც ქმნის ეგრეგორებს, რომელიც კი ბატონო, რაღაც ზებუნებრივ ძალებთან კავშირში არის, მაგრამ რომელიც მართავს დროს რომელიც პირდაპირ კავშირშია ღმერთებთან გნებავთ ასე და ვარქვათ და რომელიც ჯერ ერთი არასოდეს არ გასწივის სოციალებში მე მაგიკოსი თუ მაგი ვარო და მეორე არასოდეს ეს ადამიანი არ ყავდება ვიღაცა კონკრეტული ვიღაცას რომ რაღაცა შეაჩვენოს და რაღაცა ჯადოშკა გაუკეთოს სისულელია ძალიან დიდი იმეებით განზომილებებით ცხოვრობს ის ადამიანი საიმისოთ რომ ვიღაცას რაღაცა ესე უკეთოს. ამიტომ ხო ხდებით როგორი სიცრუეა ეგო გაბერილი მჭხიბავები რომ გამას წამოიცმევან ხოლმე რა ქვია კაპიშონს და მე 90 ხარისხის 37 არა 27 მაგიკოსი ვარ საგვარეულო სისულელე ესეთ რაღაცას ესეთი მართლა ვინც მაგი არის ის ესეთი სისულელებით არ ყავდება ესე თავის თავზე არ იმაშვება და ნუ ერთი სიტყვით გამიგეთ რისი თქმაც მინდათ და გადავიდეთ ახლა როგორ შეიძლება რომ ადამიანმა დაიცვას თავი აი იმ ენერგეტიკული ზემოქმედებებისაგან რაც ჩვენ განვიხილეთ ხომ როგორც უკვე მიხვდით ეს არის ეთერისა და ასტრალის ასევე მენტალის და კაუზალის განვითარება ანუ ახალი ცოდნის შეძენა
დანერგვა, საკუთარი ენერგეტიკის გაძლიერება, საკუთარი ემოციური სპექტრის, ანუ ემოციური ინტელექტი, რასაც თანამედროვე ენით ეწოდება ხომ, ამის განვითარება და ყოველ აი ამ სფეროზე ცალ-ცალკე ჩვენ ვიმუშავებთ პროგრამაში, სრულიად ახალ პროგრამას ვქვნი ახლა ჩემო ძვირფასებო, რომელსაც ეწოდება შენი ენერგეტიკული ფარი. 2 კვირაში იქნება ეს პროგრამა მზად და ხელმისაწვდომი და ახლა ხდება ამ პროგრამაზე რეგისტრაცია. ეს პროგრამა ღირს 100 ლარი და თქვენ შეგიძლიათ აი ამ მომენტიდან 24 საათის განმავლობაში ის შეიძინოთ დიდი ფასტაკლებით სულ რაღაც 20 ლარად. ასე რომ თუ გაინტერესებთ, გნებავთ, მაშინ დაწერე მინდა პროგრამა შენი ენერგეტიკული ფარი და ჩემი თანაშემწე მოგაწვდით დეტალებს, მოგაწვდით რეკვიზიტებს და შესაბამისად, როდესაც პროგრამა მზად იქნება, 2 კვირაში როგორც გითხარით, გვექნება უკვე სპეციალური დახურული ჯგუფი და ამ ჯგუფში ჩაერთვებით. ოკეი. და როგორც დაგპირდით ბოლოში, ხო დაგპირდით, რომ სპეციალურ ტექნიკას მოგცემთ იმისათვის, რომ გააანალიზოთ თუ რა გიშლით ხელს, რომ იყოთ თქვენს თავთან, თქვენს ქვეცნობიერთან, თქვენს შინაგან ხმასთან, თქვენს ინსტინქტებთან კონტაქტში, ყოველივე იმასთან, რაც გეუბნება, რომ საფრთხეა, აქ არაფერი შენთვის სასარგებლო არ არის, ეს პიროვნება, ეს სიტუაცია, ეს საქმე, ეს ჯგუფი, ეს ურთიერთქმედება შენთვის არის საზიანო, ჩემოთაო, გაეცალი აქაურობას და ამ დროს შენ აიგნორებ, ხო? აი ეს რა არის, რა გიბიძგებს, რომ შენი თავის არ გაიგონო და შესაბამისად მიაყენო შენ თავს ზიანი, იმით რომ არ გესმის შენი შინაგანი ხმის, ხო? გინდათ ეს ტექნიკა? მოდი პლუსები სულ რაღაც 5 წუთი გადაგვრჩა და გაგიშვებთ, ვიცი რომ დაიღალეთ გვიანია. ანუ ჩაინიშნეთ, ალგორითმი ჩაინიშნეთ, ახლა ჩაწერეთ და რომ დასრულდება ჩართვა, დაჯექით და გაანალიზე. ესე იგი, პირველი, გაიხსენე სიტუაცია, სადაც შენი შინაგანი ხმა, ძველი სიტუაცია, რომელიც უკვე იცი, რომ შენთვის ცუდად დამთავრდა აპრიორი. აპრიორი კი არა, პოსტფაქტუმ რეალურად. აპრიორი იცოდი, მაგრამ შენ შინაგან ხმას არ მოусმინე და პოსტფაქტუმ უკვე იცი, რომ მართლაც ცუდად დამთავრდა და არ იყო ეს შენთვის საბოლოო ჯამში სასარგებლო. გეუბნებოდ, ესე იგი, გაიხსენე სიტუაცია, სადაც შენი შინაგანი ხმა გეუბნება, არა, ამასთან ეს არ მოგწონს, არის თანამშრომლო, გაეცალი ამას. ეს ადგილი არ არის შენთვის, ეს ადამიანი არ არის სანდო, რაღაცას, ხო? გაიხსენე ეს სიტუაცია. შენ დააიგნორე ეს შინაგანი ხმა და მაინც დარჩი იქ, სადაც არ უნდა დარჩენილიყავი. და აი ახლა მეორე საფეხური. როგორ გაიმართლე თავი? როგორ გააჩუმე შენი შინაგანი ხმა, რა უთხარი შენს თავს, რომ მოიცა კაცო, რებს მეუბნები, ნუ ხარ ძალიან ეჭვიანი, აქ უნდა დავრჩეთ, იმიტომ რომ იმიტომ. ხო? ეს მეორე ნაბიჯი და მესამე ნაბიჯი ამ ტექნიკაში. რა არის ის სინამდვილეში, რამაც გიბიძგა, რომ არ მოგესმინა შენი შინაგანი ხმისათვის, არამედ რაღაც გამართლება და კონტრარგუმენტები გეპოვა და ინტუიციის წინააღმდეგ მოქცეულიყავი. რა არის ის? რა მოხდებოდა ცუდი, რომ შენი ინტუიციისთვის დაგეჯერებინა? რისი გეშინოდა, რატო არ დაუჯერე ინტუიციას და აი აქ ამას თუ ჩაუღრმავდებით, შემოკარგებო, აღმოაჩენთ იმ თქვენს მთავარ ურესურსობას, შიშს, კომპლექსს, რაც გიბიძგებს და გაიძულებს, რომ შენს შინაგან ხმას და ინტუიციას არ დაუჯერო და საბოლოო ჯამში შენს თავს ზიანი მიაყენო. და დარჩე ენერგოვამპირების თუ რა ვიცი კიდევ ვისი და რისი ნეგატიური ზემოქმედების ქვეშ. ხომ გასაგებია? ხომ გაიგეთ?
აი ეს არის რაც დღეს მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა. უღრმესი მადლობა ჩემო კარგებო, უდიდესი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. იმედია სასარგებლო იყო თქვენთვის ეს ჩართვა და რა ვიცი მე როდესაც მოვისმინე ჩემი მასწავლებლისაგან ეს ინფორმაცია, ეს ახლა მე მოკლედ მოგაწოდეთ, ის დიდი გრძელი ლექცია იყო. აი ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხი გაეცა და ძალიან ბევრი რამე ჩემთვის გასაგები გახდა და რაღაცები ინტუიციურ დონეზე ვიცოდი და ახლა უკვე ვიცი რატომ ესე სად როგორ რანაირად მოვიქცე. შეგახსენებთ რომ ვინსაც თვლით რომ გჭირდებათ ენერგეტიკული გაძლიერება იმისათვის რომ აი ეს სხვა და სხვა დამანგრეველი ზემოქმედებები მაქსიმალურად მათგან დაიცვათ თავი, ესე იგი პროგრამა შენი ენერგეტიკული ფარი შეგიძლიათ 24 საათის განმავლობაში შეიძინოთ სულ რაღაც 20 ლარად 100-ის ნაცვლად, ეს ვითომ 20 გაჩვენეთ ახლა 100 ლარი ღირს და ერთი დღე, ერთი 24 საათი იქნება ფასდაკლება. კომენტარში დაწერეთ მინდა ენერგეტიკული ფარი და დეტალურ ინფორმაციას მოგაწოდებთ. მადლობა უდიდესი, კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს ვიდეო და დროებით. ჩაო!